აი ყველა ვინც შეიძინა არის კმაყოფილი. Full პაკეტი. რამე თუ არსებობს, ყველაფერი აქვს, ხო? რაც შეეხება აი ამ ჯეტურებს, ამან ეს არის ნომერ პირველი გაყიდვადი დღეს. ახლა ჩვენ დაგათვალიერებიეთ, აი აქ, აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ რამდენი ჯეტური გვყავს. იმდენი ჯეტური გვყავს, მე ვთქვი, რამდენიც ეს მოსახლეობას დაჭირდება და მოთხოვნადიც არის და ყიდით და თან იმდენი ნაწილები გვაქვს შემოტანილი, რომ წარმოიდგინე შენ ვერ ვყიდით, ისა ნაწილს ვერ ვყიდით, იმიტომ რომ მანქანა არ ფუშდება. ეს არის ჯეტურები და ქეთის ის არის, ხო იცი? ჯეტურის წვიმა. დათო, როგორია BYD? ელექტროებში საუკეთესო. ნომერ 1. გიო, როგორ დაასახელებ ექსიტს? ექსიტი არის ყველგან მავალი, ბიზნეს კლასის მანქანა. ჩინეთში პრეზიდენტს დაყვება თავის დაცვები ამ მანქანით. ეს 4-4-ზეა, ხო? 4-4-ზე არის, წვა აქვს 8 ლიტრი. იდეალური მანქანაა, ფულ პაკეტი არის, ყველანაირი ფუნქცია აქვს ამ მანქანას და რაც მთავარია, ფასიც ხელმისაწვდომია, 10 წლიანი გარანტია ამ მანქანას. ძალიან მაგარია. უყურეთ, აი ეს ჯეტური, აი ეს როა ღამწოდაც გაკეთებული, საახალწლოდ გაფორმებული. ინგა რატო არ დაგეხმარათ? ჰა? დაასვენეთო. ბოლო დღეს ხომ მივიღე მონაწილეობა. შეხედე რა ლამაზი გოგოა? ხო იცი რას წერენ თურმე მე ხო არ უყურებ ამ Facebook-ს, მაგრამ ხო არიან ხალხი ვინც უყურებს ჩვენგან. ინგა სად არის, ინგა სად არის, ინგა სად არის. თუ არ იქნება ინგა ომარი მანქანას არ ვიყიდიო და დღეს დავარეკე რაღაცა ცოტა ჩქარა მოდი მეთქი რა, დაჩქარებული წესი. ინგა თუა მანქანა იყიდება და ინგა თუ არ არის მანქანა არ იყიდება, ხო? აურა მაქვს ესე. ა? კაი გოგო ხარ და ბიჭებო. ძალიან კაი ბიჭები ხართ. რა არის მთავარი ბიზნესში? სინდისი, ნამუსი, ნდობა და არ უნდა დაგეზაროს. ახლა არც ერთია ჩემი ბიძაშვილი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე. მერე მეტყვიან, ისინი სად არიან, ისინი გავყარე. ერთ დღეს ესე ყველა ერთად გავყარე. რატო გავყარე, იცი? რომ მოგიყვანე და გთხოვე, გითხარი, შენთვის არის ეს უკეთესი, ხო? რომ ჩაერთე საქმეში, ხო? ის რასაც გიხდის კომპანია, უნდა შენც გიღირდეს და მეც მიღირდეს. ახლა შენ რომ მოხვალ და აქ ბაბუა შენს არ უყიდია შენთვის სახლი.